კიდე არის ასეთი, ესენი 4 4-ზეა. ნახეთ. 400 კუბი. უამრავი რაზდატკები, კონტროლერები. ესეც რესორებზეა. კუზავო იგივე ადის. შეიძლება გადმოვყაროთ რამე ტვირთი. რაც გვექნება. აქედან, აი. ესეც ბენზინია, რა თქმა უნდა. შეხედეთ. ორი ვდ შეიძლება იყოს, ოთხი ვდ შეიძლება იყოს. ნახეთ, აქეთ დავაჭიროთ და იქ აიწევა. აქაც ნახეთ. აი ახლა ავწიე. ასეთი სიტუაცია არის აქ. ესეთები ესენიც ერთ კონტეინერში 6 ცალი ჩადის, იმიტომ რომ შეფუთვა მაინც დიდი აქვს და ისიც 6 6-ზე რომელიც არის, ისიც 6 ცალი ჩადის და ესეც 6 ცალი ჩადის. 6 ცალის შემთხვევაში 8000 დოლარი იქნება მაგის ფასი. ნუ პლუს მინუს 8000 დოლარი. ცალი და ცალის შემთხვევაში ალბათ 10000 სადღაცა ამაზე ავა. რომ ეს უკვე ცალობით უფრო ძვირდება. ამიტომ მთლიანი კონტეინერი 6 ცალი, აი ესეთი ტექნიკა შეიძლება წამოვიყვანოთ. 8000 დოლარი ასეთი. თუ დაგაინტერესებთ იმერი მოტორს დაგვიკავშირდით. რა თქმა უნდა კიდე სხვა მოდელები, ასეთი მოდელებიც არის. ასეთი მოდელი არის. ასეთი მოდელი არის. პლუს მინუს ფასები ძალიან არ განსხვავდება, გარდა იმისა, რაც შეეხება თვითონ ავტომატიკური კარობკები აქვს და კიდე რაღაც სხვანაირი კარობკები აქვს. ყველაფერში არ ვერკვევი მე. ხო და ნახეთ. ესენიც შეიძლება გამოვიხილოთ, მაგრამ მაგენზე უკვე ვთქვი, ესენიც 6 ცალი. 6 ცალის შემთხვევაში 8000 დოლარი ეღირება ცალს და 6 ცალი კონტეინერში დაეტევა, ეს უკვე თბილისამდე ფასები და აი ეს დიდი 6 6-ზე, ეგეც 6 ცალი ეტევა, ნახეთ და შეიძლება ჩავიდეს 6 ცალი იგივე, ოღონდ 10000 ღირს. ცალის შემთხვევაში 12000, აი ესეთი 6 6-ზე. ეხლა კი ნახეთ აბა ვის აინტერესებს მასეთი ტექნიკა, დავიკავშირდით. იმერი მოტორს. დროებით.